ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. ნუ აიძულებთ ბავშვებს ისუნთქონ თქვენი კვამლი. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის. გაჩეხილი ტყე, მძიმე ტექნიკის კვალით დაზიანებული მიწა და შეცვლილი ბუნებრივი ლანდშაფტი. იქ, სადაც წესით ახლა თბილისის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეკოსისტემა დაცული უნდა ყოფილიყო. ასეთი გულსაკლავი სურათი დაგხვდებათ დღეს დიღმის ჭალებში. გარემოს დამცველები წლებია მის მნიშვნელობასა და დაკარგვის საფრთხეზე საუბრობენ. საუბრის პარალელურად ტყე-ჭალის შენარჩუნებისთვისაც იბრძვიან. თუმცა პასუხისმგებელი უწყებების მხრიდან იღებენ უყურადღებობას, გულგრილობას, დაუდევრობას და გადაწყვეტილებებს, რომლებიც სულ უფრო მეტ კითხვას აჩენს როგორც სახელმწიფო ინსტიტუტების პასუხისმგებლობაზე, ისე შესაძლო კერძო ინტერესების გავლენაზე. ბოლო დროს სახელმწიფო გარემოს დამცველებს პარტნიორებად კი არა, ხელის შემშლელ ძალად აღიქვამს. ამას მოწმობს დიღმის ჭალების დამცველი აქტივისტის ანა ტრაპაიძის გამოცდილება, რომელიც მას არწმუნებს, რომ ბუნებრივი ტერიტორიები ეტაპობრივად კარგავს დაცულ ფუნქციას და საბოლოოდ სამშენებლო ინტერესების სამიზნედ იქცევა ხოლმე. სქემა ასეთია. ყველაფერი ნარჩენების დაყრით იწყება. ტერიტორიას ფრაგმენტულად აზიანებენ, ზონირებას ცვლიან, ბოლოს სამართლებრივად მანიპულირებენ. ასე ვდგებით უნიკალური ბუნებრივი სივრცის განადგურების საფრთხის წინაშე. მოქონდათ სამშენებლო ნარჩენები და განათავსებდნენ მას ქაოტურად. პლუს ეს ჭალა მდინარის ძველ კალაპოტს წარმოადგენს, ამიტომ რამდენიმე მეტრის ქვემოთ, ერთი მეტრის ქვემოთაც კი უკვე არის ქვაღორღი, ის ბუნებრივი ჩამონატანი, რომელიც მდინარეს ჩამოაქვს და ეს წარმოადგენს უძვირფასეს სამშენებლო მასალას აი ამ მოცემულობაში. ამიტომ გადაწყვიტეს, რომ მოდით ეს რესურსი ამოვიღოთ მთლიანად. სამშენებლო ნარჩენები შევავსოთ ღრმულები, სადაც შეიძლება ეს სამშენებლო ნარჩენები კიდე აქეთ იქითაც მივყაროთ, რომ კიდევ უფრო განადგურდეს ეს ტერიტორია და განადგურების შემდეგ მერე უკვე იტყვით, რომ აბა სად არის ტყე, ვიღაცეებმა დააბინძურეს, უზარმაზარი თანხები დაუჯდება ქვეყანას ამის ანადგურება, აღდგენა მეტის მოსახლეობა შეწუხებული იტყოდა, რომ არ გვინდა ჩვენ ეს ნაგავსაყრელი, ქენით რამე და ასე მოხდებოდა ამ ტერიტორიის გასხვისება. აი ეს იყო გეგმა. იმდენად ორგანიზებული სახე ქონდა ამ ყველაფერს, რომ ნუ ხედავდით და იმდენად გულგრილად იყვნენ აი ამ საქმისადმი არ რეაგირებდნენ. მუნიციპალური ინსპექტორები. ჩვენ ხვდებოდით, რომ აი ამას ჰქონდა უკან ედგა ძალიან კონკრეტული მიზანი, რომ გაანადგურა ტერიტორია და შემდეგ გაექციეს სამშენებლო მოადენად. პირველი განცხადება, რომელიც 2020 წლის მაისში შევიტანეთ საკრებულოში და შემდეგ ამას პეტიციაც დაემატა, პირდაპირ მოითხოვდა ამას, რომ გთხოვთ დიღმის ჭალები შეაჩერეთ ის, რაც ხდება, ეს დამანგრეველი მოქმედებები და არავითარ შემთხვევაში არ მოახდინოთ ამ ტერიტორიის გასხვისება, დაფრაგმენტება, ზონის ცვლილება. აი ეს იყო აი 2020-ში შეტანილი განცხადება, სადაც ძალიან დიდი ადგილზეც ვიყავით საკრებულოში და ამაზე ვისაუბრეთ. ანუ ეს რისკები ჩვენ თავიდანვე დავინახეთ. ჩვენ დავინახეთ, რომ სამშენებლო ნარჩენებით ტერიტორიის დაბინძურება და შემდეგ მისი პრივატიზაცია, ეს არის ერთგვარი კანონზომიერება და ძალიან ბევრგან ხდება. არსენალის მთაზე, მუხათგვერდი, ნაფეტვრები, აი პირდაპირ ვხედავთ, თუ სატვირთოები გამოჩნდნენ და სამშენებლო ნარჩენების დაყრა დაიწყო და სატვირთოები კოლონებად მოდიან ხოლმე, როგორც წესი და მუნიციპალური ვერ ახდენს მათ გაკონტროლებას. ამ საქმეში ისე ჩავერთე, როგორც დამკვირვებელი, ხო, აი მე დავაკვირდი მოქალაქე, რომ რაღაცა ცუდი ხდება და ჩაუბერე საყვირს, რომ ხალხო რაღაცა ცუდი ხდება, გადავრეკეთ ცხელ ხაზებზე და რეაგირება ვითხოვე. და სახელმწიფომ მე მიმატოვა როგორც მოქალაქე, არ დამიდგა გვერდში. არ ქონდა ადეკვატური რეაგირება ჩემ შეშფოთებაზე და მე მომიწია, რომ გამختارიყავი აქტივისტი. მე მათ ვთავაზობ თანამშრომლობას. მაგრამ ისინი მე როგორც თანამშრომელს ისე კი აღარ, ანუ მოქალაქეს, რომელიც ცდილობს, რომ დაეხმაროს და როგორც უნდა იყოს წესიერ ქვეყანაში ინსტიტუტებისა და მოქალაქეების აქტიური თანამშრომლობა, მე აქ მხედავენ მათ მოწინააღმდეგედ. დიღმის ჭალების კამპანიაში ჩართულმა აქტივისტებმა მოახერხეს შეეჩერებინათ ნარჩენების დაყრა. ქვაღორღის მოპოვება, შეაკავეს დამანგრეველი და გამანადგურებელი საქმიანობა და პარალელურად იზრუნეს დაცვა-აღდგენაზეც. წამოიწყეს სასამართლო დავა ტერიტორიის დასასუფთავებლად. ამ მოთხოვნით მათ ჯერ მერიას და გარემოს დაცვის სამინისტროს მიმართეს, თუმცა რადგან მათ შესაბამისი აქტები არ გამოსცეს კანონდარღვევით გარემოს დამაბინძურებლების მიმართ, იძულებული გახდნენ დავა სასამართლოში გადაეტანათ. სასამართლო დავა მოიგეს, თუმცა როგორც ტრაპაიძე გვეუბნება, მერიამ ეშმაკური ხერხი იხმარა. დრო სათავისოდ ბოროტად გამოიყენა. მართალია მერიას სასამართლომ დაავალა ტერიტორიის სამშენებლო ნარჩენისაგან გაწმენდა, თუმცა პროცესი 4 წელი გაგრძელდა. სასამართლოს გადაწყვეტილების განჩინების ჩაბარებას კი ერთი წელი მოანდომეს. ამ დროის მანძილზე თბილისის მერიამ სადაო ტერიტორია მცირე საკადასტრო ნაკვეთებად დაყო, გადასცა სახელმწიფოს, რომელმაც თავის მხრივ 26 311 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი 20 წლის ვადით საფეხბურთო კლუბ ატლეტიკოს გადასცა სტადიონის ასაშენებლად. ტერიტორიას შეეცვალა ზონალური სტატუსი. პიროვნებების გამოვლენა და მათზე პასუხისმგებლობის დაკისრება არის სახელმწიფოს ვალდებულება. და სახელმწიფო ვალდებულია, რომ უზრუნველყოს ჩვენთვის დაცული უსაფრთხო გარემო და ჩვენ აი ამ უფლების შესრულებას მოვითხოვთ. ამიტომ ჩვენი დავები იყო ყოველთვის ადმინისტრაციული, მიმართული მერიისადმი, მიმართული სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის სამინისტროსადმი. მივიყვანეთ ერთი პროცესი ერთი ეტაპის დასასრულამდე, კონკრეტულად მერიას დაევალა დაბინძურებული ტერიტორიების დასუფთავება სამშენებლო ნარჩენებისგან, რომელზეც ის აცხადებდა, რომ ვიღაცამ დაყარა და ჩვენ არ ვიცითო და სამშენებლო ნარჩენების დასუფთავება ჩვენი პრეროგატივაო არ არისო, იმიტომ რომ ამის განყოფილებაო არ გაგვაჩნიაო. სასამართლო დავამ, რომელიც 4 წელი მიმდინარეობდა, საბოლოოდ სასამართლომ გადაწყვიტა 2024 წლის ნოემბერში, ამას ხაზს გაუსვამ ამ პერიოდს, რომ მუნიციპალიტეტის ფარგლებში არსებული არაკერძო ტერიტორიების მოვლა და დასუფთავება არის მუნიციპალიტეტის პრეროგატივა. თუ დაბინძურდა, მუნიციპალიტეტმა უნდა დაასუფთავოს. უბრალოდ გადაწყვეტილება რო 24 წლის ნოემბერში მიიღეს, ხელში განჩინება ჩაგვბარდა 2025 წლის ნოემბერში. აი ამ მომენტში მერიამ აი სადაო ტერიტორია დაყო უფრო პატარა საკადასტრო ნაკვეთებად, მოახდინა გადაცემა სახელმწიფოზე, სახელმწიფომ გაასხვისა საფეხბურთო კლუბ ათლეტიკოზე, შემდეგ შეეცვალა ზონალობა და დავის საგანი გაქრა 2023-2024 წელი საერთაშორისო მკვლევრების ჩართულობით, მერიის დაკვეთით და აზიის განვითარების ბანკის დაფინანსებით მომზადდა დიღმის ჭალების აღდგენის სტრატეგია, რომლის დოკუმენტიც როდის ჩაგვბარდა? ესე იგი, ესეც 24-ში მომზადდა. ჩაგვბარდა ასევე 25 წლის სადღაც ოქტომბერში. ხო. აი ამ ორი დოკუმენტის მოლოდინის პროცესში, რომელმაც უნდა დაიცვას დიღმის ჭალები და უნდა მოგვცეს დიღმის ჭალებისთვის აღდგენისთვის გადადგმული ნაბიჯები, ჩვენ საახალწლოდ დავდექით რეალობასთან, რომ შემოვიდა ტრაქტორი და დაიწყო რაღაცების მოსწორება და მე მეგონა, რომ ეს იყო უი, ალბათ რახან ჩვენ ხელში ჩაგვბარდა განჩინება, ალბათ მერიამ გადაწყვიტა, რომ შეასრულოს მისი პოზიტიური მოვალეობა და დაასუფთავოს მართლა ეს ტერიტორია. და აღმოჩნდა, რომ 5 იანვარს აქ ტრაქტორები შემოვიდნენ იმის გამო, რომ თურმე ნებართვა ყოფილა სტადიონის აშენების, კერძო ტერიტორიის, კერძო კომპანიის მიერ სტადიონის აშენების. და მოგვიწია უკვე სასამართლოსთვის მიმართვა იმისთვის, რომ გამოცემული აქტები, რომელიც გულისხმობს ამ ტერიტორიის დაფრაგმენტებას, ამ ტერიტორიის გადაცემას, ზონის ცვლილებას, ხო, აი ეს აქტები უკვე სასამართლოს წესით გაგვებათილებინა. ამით მივმართეთ მარტში სასამართლოს, როცა დოკუმენტები შევაგროვეთ და ჩაინიშნა სხდომა, აგერ 2 ივნისს იყო სხდომა პირველი მოსამზადებელი. მაგრამ როგორც გითხარით, ჩვენ უკვე ვიცით, რომ სასამართლო დავები ადმინისტრაციული აი ესე იწელება, 4 წელი დაგვჭირდა ნარჩენებთან დაკავშირებით საუბარი. ახლაც აი ამ შეხვედრაზე სამი მოპასუხე მხარე გვყავდა. მთავრობა, იმიტომ რომ რაღაცა განკარგულება იყო გამოცემული, მერია და საკრებულო, რომლებმაც გაასხვისეს ეს ტერიტორია, დააფრაგმენტეს და ზონალობა შეუცვალეს და. კიდევ მოთხოვნილ იქნა, რომ აი ამ საქმეში მხარედ ჩაირთოს აი ამ კერძო სტადიონის აშენების მსურველი საფეხბურთო კლუბი ათლეტიკო და ასევე ჩაერთოს მერიის ურბანული და სატრანსპორტო სამსახურის განყოფილება, იმიტომ რომ მათ აი ამ დოკუმენტების მომზადებისას ვერ დაინახეს პრობლემა, რომ დიღმის ჭალებში ასეთი სტადიონი აშენებულიყო. მიუხედავად იმისა, რომ ზუსტად ეს სამსახურები იყვნენ ჩართულები და 6 წელია ძალიან კარგად იციან მერიაშიც და საკრებულოშიც ჩემი სახელი და დიღმის ჭალების პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ ამაზე კომუნიკაცია გვქონია და ჩვენ ამ თემაზე გვიმუშავია. ერთი ხელის მოსმით მოხდა ამ ყველაფრის გაწირვა. აი ახლა ამ ტერიტორიაზე, როდესაც თუ გაკეთდა იქ სტადიონი და ამ სტადიონს მოყვება თავისი განათება, თავისი ტრიბუნები, თავისი გასახდელი, თავისი პარკირება. რა თქმა უნდა. აი ეს ორგანიზმი ახალი ესაზღვრება უშუალოდ შემორჩენილი ჭალის ტყის ფრაგმენტს, სადაც ბინადრობენ აი ის ტოლვილი, დევნილი ურბანული ბიომრავალფეროვნების სახეობები, მათ შორის ბერნის კონვენციით დაცული სახეობები. ჭალის ტყე არის ზოგადად საქართველოში ძალიან ცოტა შემორჩენილი, ძალიან მოწყვეტ მდგომარეობაში და ჭალის ტყეებს დაცული ტყეების ტიპის კატეგორია აქვთ მინიჭებული ტყის კოდექსით. დიღმის ჭალებში გვაქვს კუნძული, რომელიც მინდელის ხიდის ქვემოთ მდებარეობს, 8 ჰექტარამდე ტერიტორია, რომელზეც ბინადრობენ წავები და ეს წავები არიან ბერნის კონვენციით დაცული სახეობა, წითელი ნუსხის სახეობა. და იმიტომ რომ მათი პოპულაცია ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ძალიან კრიტიკულ ადგილს წარმოადგენს მათი ცხოვრების ციკლისთვის, მინიჭებული აქვს ამ ტერიტორიას ზურმუხტის ქსელის დაცული ტერიტორიების სტატუსი, რომელიც არის პანევროპული დაცული ტერიტორიების ტიპი. ანუ ჩვენ ვალდებულება გვაქვს აღებული, რომ ესეთი ტერიტორიები გვქონდეს და ვუფრთხილდებოდეთ. და აი ამ წავის კუნძულის მართვის გეგმა დგება ხოლმე, ანუ როგორ უნდა იმართოს ეს კუნძული, აი ეს დოკუმენტი შექმნილი არის გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ, რომელიც იძახის, რომ მარტო კუნძული იზოლირებულად ვერ იქნება დაცული ტერიტორია, მის მომიჯნავედაც და მათ შორის აი ამ ტყის ფრაგმენტები, რომელიც შემორჩა, აუცილებლად უნდა მოხდეს მათი რეაბილიტაცია, აღდგენა და ერთიან დაცულ ტერიტორიად ერთიანად დანახვა. როდესაც გვაქვს ჩვენ დაცული ტერიტორიები, მაშინ უკვე ასე დაფრაგმენტება, გასხვისება, ზონის ცვლილება და მაშინ მშენებლობა უკვე საჭიროებს გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტების გაკეთებას. მით უმეტეს ამ სტადიონზე ჩვენ გვაქვს საუბარი 2.6 ჰექტარია, საკმაოდ დიდი ტერიტორია არის 2.6 ჰექტარი. და რა თქმა უნდა ეს დოკუმენტი არ აქვს. და რა თქმა უნდა ეს დოკუმენტი არ აქვს. ასე მივიღეთ დიღმის ჭალების ტერიტორიაზე მასშტაბური მშენებლობა, რაც სპეციალისტების მტკიცებით დაუშვებელია. თუმცა ამ ამბის გაუგონარი მავნებლობა აქ არ სრულდება. მშენებელი კომპანიის ტექნიკა საპროექტო არეალს გაცდა და დააზიანა ხე-მცენარეები, შეიცვალა მიმდებარე ბუნებრივი ლანდშაფტი. აქტივისტების შეფასებით, სამუშაოების დროს დაზიანდა მიმდებარე ჭალის ტყის ნაწილი. ტერიტორიაზე არსებული ნარჩენები კი სხვა ბუნებრივ არეალზე გადაიტანეს. ისინი მიიჩნევენ, რომ სწორედ ამიტომ არ უნდა გაცემულიყო მშენებლობის ნებართვა ამ ლოკაციაზე, რადგან ეს პროცესები ეკოსისტემის ეტაპობრივ განადგურებას გამოიწვევდა. ახლა მერიის მიერ ნებადართული პროექტის ფარგლებში დაგეგმილია მინიმუმ ორი ხელოვნურ-საფარიანი სპორტული მოედნის მოწყობა, თავისი მოცულობითი დამხმარე ნაგებობებით და ინფრასტრუქტურით. ინვესტიციის მოცულობა არანაკლებ 2,600,000 ლარია. ეს კი გარემოს დამცველების აზრით დიღმის ჭალებს გაანადგურებს. ანა ტრაპაიძე გვიყვება, როგორ შეუცვალა მერიამ და საკრებულომ დიღმის ჭალების ტერიტორიას ზონალური სტატუსი ერთ ღამეში. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო აი ნიუანსის დანახვა, როგორ ხდება ზონალობის ცვლილება. მას მერე რაც 2018 წელს შეიკრიბა, 2019 წელს მიიღეს თბილისის გენგეგმა, სარეკრეაციო ზონალობები მხოლოდ და მხოლოდ სამშენებლოდ გარდაიქმნება და არასოდეს არაფერი არ ემატება ამ ტერიტორიას, სარეკრეაციო არაფერი არ ხდება. და გადაწყვეტილება როგორ ხდება? ესე იგი, მერია აგზავნის მოთხოვნას, რომ ჩვენ გვინდა რომ ამ ტერიტორიას შეუცვალოთ ზონალობა და შემდეგ საკრებულოში დგება შეხვედრა, რომელზეც განიხილება ეს საკითხი და კენჭისყრით გადაწყდება ხოლმე. ესე იგი, მერიამ მიმართა საკრებულოს 23 ოქტომბერს საღამოს. და 24 ოქტომბერს საკრებულომ კენჭი უყარა და შეუცვალა ზონალობა. ანუ რა შესწავლაზეა საუბარი? რა მსჯელობაზეა საუბარი? რა მოქალაქეთა ჩართულობაზეა საუბარი, რომლის არსიც არის საკრებულო, იმიტომ რომ თანამონაწილეობა უნდა იყოს უზრუნველყოფილი ჩვენი. რა ვადებზეა საუბარი, გონიერ ვადებზე, რომ ჩვენ ეს გვაცნობონ, ჩვენი პოზიციის წარმოდგენის საშუალება და ჩვენი პოზიციის დაცვის საშუალება გვქონდეს. ეს ყველაფერი გვიჩვენებს იმას, რომ არის უამრავი პროცედურული დარღვევა, შესაძლო კორუფციული გარიგებები, იმიტომ რომ ჩვენ ვხვდებით, რომ იქ საკრებულოში ადამიანები სხედან ნებისმიერ ასეთ ცვლილებაზე ხელმომწერებად უბრალოდ და არა სხვა პოზიციაზე. ეს არის ჩვენება, მაგრამ ამ ხრივ ჩემთვის აი ეს სასამართლო დავა, რა თქმა უნდა, არის დავა ამ ტერიტორიის დაბრუნებისთვის, მაგრამ ასევე ეს არის ლუსტრაცია იმის, თუ ყველა დონეზე იქნება ეს სახელმწიფო მთავრობა, იქნება ეს მერია, იქნება ეს საკრებულო, რამდენად არის ინსტიტუციური პრაქტიკა ჩამორღვეული, რამდენად არის ეს ინსტიტუციები მithვისებული, რამდენად არის მიტაცებული ეს ქვეყანა. აი ამის დოკუმენტი არის ზუსტად ეს ყველაფერი. დიღმის ჭალები ეკოლოგიური თვალსაზრისით თბილისის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ბუნებრივ სივრცედ ითვლება. კვლევებში აღნიშნულია, რომ ტერიტორია მდიდარია ფლორით და ფაუნით. გვხვდება ჭალის ტყისთვის დამახასიათებელი მცენარეული საფარი, მრავალი სახეობის ფრინველი, ქვეწარმავალი და ძუძუმწოვარი. სპეციალისტების შეფასებით, ასეთი ეკოსისტემები მნიშვნელოვან როლს ასრულებენ წყლის ხარისხის შენარჩუნებაში, ეროზიის შემცირებასა და ქალაქის ეკოლოგიური ბალანსის დაცვაში. დიღმის ჭალების მნიშვნელობა მხოლოდ ბიომრავალფეროვნებით არ განისაზღვრება. სპეციალისტები წლებია მივუთითებენ, რომ ჭალის ტყე თბილისის ბუნებრივი უსაფრთხოების და წყლის დონის მატების დროს ბუნებრივი ბუფერის ფუნქციას ასრულებს, წყლის ნაკადს ანელებს და წყალდიდობის რისკს ამცირებს. იმ პირობებში, როდესაც მტკვრის სანაპიროების დიდი ნაწილი უკვე ურბანიზებული და ჩაბეტონებულია, დიღმის ჭალები ფაქტობრივად ერთადერთი ფართომასშტაბიანი ბუნებრივი სივრცეა, რომელსაც ჭარბი წყლის შეკავება და გავრცელება შეუძლია. კლიმატის ცვლილების ფონზე, როდესაც ექსტრემალური ამინდის მოვლენები და ინტენსიური ნალექი სულ უფრო ხშირი ხდება, ასეთი ეკოსისტემის შენარჩუნება არა მხოლოდ გარემოს დაცვის, არამედ ქალაქის უსაფრთხოების საკითხიცაა. სწორედ ამიტომ გარემოს დამცველები მიიჩნევენ, რომ თბილისის ერთადერთი შემორჩენილი ჭალის ტყე განსაკუთრებულ დაცვას საჭიროებს და მის ტერიტორიაზე ნებისმიერი მასშტაბური ჩარევა თუ მშენებლობა დამატებით რისკებს ქმნის როგორც ეკოსისტემისთვის, ისე ქალაქისთვის. ჭალის ტყე აქრობს წყალდიდობას და აღარ არის იმ ხელა ზიანი, რაც შეიძლება სახელმწიფოს მიადგეს ან ქალაქს მიადგეს. იცით, რომ მთელი დანარჩენი სანაპირო არის ჩაბეტონებული და ღმერთმა ნუქნას ძლიერი წყალდიდობა, რომელიც მოსალოდნელია კლიმატის ცვლილების ფონზე და დაცვითი მექანიზმი არის ზუსტად დიღმის ჭალები. ჩვენ ჭალის ტყეები მტკვარზე თითქმის არც ერთ მთელ საქართველოს გასწვრივ აღარა გვაქვს. სუფთა სამეცნიერო თვალსაზრისით ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და პირველ რიგში თვითონ მტკვრისთვის აქვს ამას მნიშვნელობა, იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ, ამდენ ქალაქს გამოივლის მტკვარი და ჩვენ იქ რეალურად გამწვენდი ნაგებობებიც კი არა გვაქვს. აქ არის შემორჩენილი უნიკალური შესაძლებლობა ეკოსისტემის, როგორიც იყო ჭალის ტყე, რომ გადამფრენი ფრინველები და ზოგადად ფრინველების ბინადრობა არის ძალიან დიდი. და ამიტომაც ეს არის საერთაშორისო ქსელში შეყვანილი ტერიტორია, ამით თავისი მნიშვნელობიდან გამომდინარე. მსოფლიოში საერთოდ ითვლება, რომ ჭალის ტყეების აღდგენები უნდა დავიწყოთ ყველგან. და იქ ვსპობდეთ, სადაც უკვე გვაქვს და მერე ხელოვნურად ვიწყებდეთ აღდგენას, რომელსაც უფრო მეტი ფული ჭირდება აღდგენისთვის. ეს უკვე არარენტაბელობას ნიშნავს ქვეყნის. საერთოდ შეიძლება თუ არა აქ ურბანული ტერიტორიის გაშენება, ესეც კი კითხვის ნიშნის ქვეშ მაქვს ჩემთვის პერსონალურად, როგორც ეკოლოგისტვის. დიდი ხნის განმავლობაში ზემოქმედების ქვეშ იყო, როგორც მეტალურგიული ქარხნის, როცა მეტალურგიული ქარხანა იყო და ეს არსად არ მიდის, ეს მძიმე მეტალებით დამინძურება, ის რჩება მიწაში. ესეთი დაწოლა ამ სისტემაზე შეიძლება სავალალო გახდეს ყველა ადამიანისთვის, ვინც კი აქ იცხოვრებს. აქ რო იცხოვრებს, იმისთვისაც კი პრობლემა შეიძლება შეიქმნას. დიღმის ჭალების დაცვის კამპანიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამ დრომდე არაერთი მცდელობის მიუხედავად თბილისის მერიასთან პირდაპირი კომუნიკაციის შესაძლებლობა არ ჰქონიათ, თუმცა დღეს ამის საჭიროებასაც ვეღარ ხედავენ, რადგან მათი შეფასებით ქალაქის ხელისუფლება დიღმის ჭალებში მიმდინარე პროცესებს გარემოს დაცვითი ნორმების უგულებელყოფით და არაერთი კითხვის ნიშნით სავსე გადაწყვეტილებებით მართავს, რაც საზოგადოების ინტერესებსა და ბუნებრივი მემკვიდრეობის დაცვას პირდაპირ ეწინააღმდეგება. ანა ტრაპაიძე გვეუბნება, რომ სწორედ ამიტომ რჩება სასამართლო ერთადერთ გზად, რომლითაც შესაძლებელია გარემოს დაცვითი სამართლიანობისთვის ბრძოლა. დიღმის ჭალების მცველებმა კარგად იციან, რომ ეს რთული და ხანგრძლივი პროცესია, ხშირად ხელოვნურად გაწელილი, თუმცა მიაჩნიათ, რომ თითოეული სამართლებრივი ბრძოლა იმ საფუძვლის ნაწილია, რომელსაც მომავალში საქართველოში გარემოს დაცვითი სამართლიანობის უფრო ძლიერი სისტემა უნდა აშენდეს. ჩვენ მერიასთან კომუნიკაცია ვერასოდეს ვერ შევძელით პირდაპირ. მაგალითად დონორს სანამ არ მივაკითხეთ, ისე მერთან, მის მოადგილესთან შეხვედრა და ამ საკითხზე მსჯელობა ჩვენ ვერ მოვახერხებთ. ეს იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ ნუ ჯერ კიდევ გვქონდა ილუზია ან სურვილი, რომ თანამშრომლობა, რაიმე სახის თანამშრომლობა გვქონოდა. ამ ეტაპზე მე უკვე ვეღარ ვხედავ, როგორ შეიძლება მერიასთან რაიმე საკითხზე ვითანამშრომლო, უკვე მე ამ შეხვედრებს აღარ ვითხოვ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ უამრავი დოკუმენტი არის წარმოდგენილი, რომ რატომ უნდა იყოს მერია ამ ტერიტორიის დაცვის მხარეზე და თუ ამას არ აკეთებენ და თვითონ არ აკეთებენ, ეს უბრალოდ კიდევ ერთი ინდიკატორია იმის, რომ მათ გააჩნიათ თავისი კონკრეტული ინტერესები, კორუფციული ინტერესები პირდაპირ მაღალ ჩინოსნებს. მნიშვნელოვანია, რომ ესეთი სასამართლოები, რაც გარემოს დაცვით საკითხებს ეხება, ძალიან სწრაფად მიმდინარეობდეს. თუ შეიძლება, რომ ადამიანი ტროტუარზე დგომის გამო ორ კვირაში და ორ დღეში გაასაჩივრო, ღამე ჩანიშნოს, რატომ არ შეიძლება, რომ გარემოსდაცვითი საკითხები ესეთი პრიორიტეტული იყოს და სწრაფად ხდებოდეს რეაგირება, სწრაფად ხდებოდეს მიღება, მეტი მოსამართლე იყოს გადამზადებული გარემოსდაცვით საკითხებზე, ხო? აი თვითონ ჩემთვის ეს არის, მე ასე ვფიქრობ, გარემოსდაცვითი სამართლიანობისკენ გადადგმული ერთ-ერთი ნაბიჯი, ერთ-ერთი აგური, რომელიც მართალია მიტაცებული სახელმწიფოს პირობებში ძალიან რთულად დასადებია და აი საორჭოფოს, რომ კი აქვს აზრი თუ არა აქვს აზრი, მაგრამ ჩვენ რო ვიბრძვით, საზოგადოება რო ფიქრდება, მოსამართლე რო ფიქრდება, ამ ინსტიტუციები რო წუხდებიან, იმიტომ რომ რაღაცა რო არ გააკონტროლეს, ახლა სასამართლოში უწევთ თავის მართლება, ის რომ იურისტებიც გამოცდილებას იღებენ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ არ გვაქვს ჩვენ ძალიან ბევრი პრეცედენტი, არ გვყავს ბევრი იურისტი, რომელიც გარემოსდაცვით საკითხით არის დაინტერესებული. ჩვენ ეს სხვა თუ არაფერი არის გამოცდილება. ტერიტორია თვითონ როგორც ძალიან მნიშვნელოვანი, რომლისთვისაც ვიბრძვი, მაგრამ პრინციპები, იმიტომ რომ ჩემთვის მნიშვნელოვანი, რომ სასამართლომ იმედს ადინოს და თავისი დემოკრატიის კუნთი აი ამაზე გაიძლიეროს. პოლიტიკური ოპონენტები დიღმის უნიკალური ტყე-ჭალის ეკოსისტემის მიზანმიმართულ განადგურებაში პასუხისმგებლობას კახა კალაძეს აკისრებენ. დიღმის ჭალებმა კიდევ ერთხელ დაანახა მთელ თბილისს და თბილისის მაცხოვრებლებს, რომ როგორ იცვლება თბილისის გენერალური გეგმა და გარემოსდაცვითი პრინციპები როგორ ირღვევა, თუ ეს რომელიმე გავლენიან პოლიტიკურ ან ბიზნეს ჯგუფს აინტერესებს. ყოველდღიურად თბილისი კარგავს მწვანე სივრცეებს, თბილისის მერია და კახა კალაძე ამას ფუთავს როგორც განვითარებას, მაგრამ ყველა ვხედავთ, რომ ამ ქალაქში ცხოვრება ყოველდღიურად ხდება არაკომფორტული. ყველას უნდა ესმოდეს, რომ ეს არ არის უბრალოდ რაღაცა მიწის ნაკვეთი, ეს არის ერთ-ერთი ბოლო შემორჩენილი ეკოსისტემა, ბუნებრივი ეკოსისტემა, რომელიც იცავს თბილისის ეკოლოგიურ ბალანსს. ამიტომ მის განვითარებაზე უნდა მუშაობდეს თბილისის მერია, ნაცვლად იმისა, რომ კახა კალაძემ მძიმე ტექნიკა შეიყვანა ამ ადგილას და აოხრებს იმ ტერიტორიას. სამწუხაროდ ქართული ოცნების ხელისუფლება, კახა კალაძის გუნდი, რომელიც ეხლა მართავს თბილისს და არის მერიაში, მათი მოწოდება არის ფულის შოვნა. და როდესაც რეკრეაციას უპირისპირდება ფულის შოვნა და ხელისუფლებაში არიან ფულის მოყვარული ხალხი, რა თქმა უნდა გაიმარჯვებს ფული. ქალაქში არ არის მწვანე სივრცეები და მწვავე დეფიციტს განის ჩვენი დედაქალაქი. აი ამ ეკოსისტემის განადგურება არის პირდაპირი შედეგი იმ კორუფციის, გულგრილობის და უპასუხისმგებლობის, რომელიც არის თბილისში და ამაზე პასუხისმგებელი კახი კალაძეა. მეცნიერები და გარემოს დამცველები წლებია ამ ტერიტორიის უნიკალურ ეკოლოგიურ მნიშვნელობაზე საუბრობენ. სახელმწიფო ინსტიტუტების ქმედებები ხშირად საპირისპიროს აჩვენებს. ამიტომ დიღმის ჭალების ისტორია კლასიკური მაგალითია, როგორ ეჯახება ერთმანეთს საზოგადოებრივი ინტერესი და კერძო თუ პოლიტიკური გადაწყვეტილებები. არადა ეს ადგილი არა მხოლოდ ათეულობით სახეობის საცხოვრებელი გარემოა, არამედ ერთადერთი ბუნებრივი ბუფერი, რომელიც ქალაქს წყალდიდობისგან დააზღვევს. საბოლოოდ დიღმის ჭალების ბედი პასუხს გასცემს ალბათ უფრო ბევრად დიდ კითხვას. შეძლებს თუ არა საქართველო გარემოს დაცვითი სამართლიანობის დამკვიდრებას, სადაც კანონი, ბუნება და მოქალაქეების ინტერესი რეალურად იქნება დაცული, თუ კიდევ ერთი უნიკალური ბუნებრივი სივრცე განვითარების სახელით შეუქცევადად დაიკარგება. გზებზე ნაგვის დაყრასა და პირუტყვის გადაადგილებაზე კონტროლი მკაცრდება. საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტში ახალი სამსახური შეიქმნება, რომელიც გზების დანაგვიანებისა და სხვა გარემოსდაცვითი წესების დარღვევის გამოვლენასა და მათზე რეაგირებას უზრუნველყოფს. მთავრობის განმარტებით, ცვლილებების მიზანი გზების სისუფთავის და უსაფრთხოების გაუმჯობესებაა. ახალი სამსახური გზებზე ცხოველების გადაადგილების პრევენციაზეც იმუშავებს. კანონპროექტის განმარტებითი ბარათის მიხედვით სამსახურში 25 ადამიანი დასაქმდება. მათი სახელფასო ფონდი თვეში 120 000 ლარი იქნება. დამატებით ყოველწლიურად 300 000 ლარი დაიხარჯება საწვავზე, ხოლო 350 000 ლარი ტექნიკისა და ინფრასტრუქტურის მოვლა-შენახვაზე. სამსახურს დაახლოებით 6000 კილომეტრი სიგრძის გზების ქსელის მონიტორინგი მოუწევს. ცვლილებების მიხედვით გზების დეპარტამენტის თანამშრომლებს უფლება ექნებათ გამოავლინონ ადმინისტრაციული სამართალდარღვევები, შეადგინონ შესაბამისი ოქმები, განეხილონ საქმეები და კანონით გათვალისწინებულ შემთხვევებში კანონდამრღვევებს სანქციებიც დააკისრონ. საგზაო უსაფრთხოების სპეციალისტი დავით მესხიშვილი მიიჩნევს, რომ 21 საუკუნეში ტექნოლოგიების ეპოქაში მსგავსი პრობლემის მოსაგვარებლად ახალი სამსახურის შექმნა აუცილებელი არ არის. ის საერთაშორისო პრაქტიკას იშველიებს და ამბობს, რომ გზებზე უსაფრთხოების რისკების, მათ შორის პირუტყვის გადაადგილებისა და სხვადასხვა სახის დარღვევების პრევენცია თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით გაცილებით ეფექტიანად არის შესაძლებელი. მესხიშვილის მტკიცებით გზების ტექნოლოგიური სისტემით აღჭურვა საწყის ეტაპზე ერთჯერად ინვესტიციას მოითხოვს, თუმცა გრძელვადიან პერსპექტივაში მრავალწლიანი ეფექტი აქვს, ამცირებს ადმინისტრაციულ ხარჯებს და მონიტორინგის პროცესს უფრო ეფექტიანს ხდის. იმისთვის, რომ მაგალითად ჩქაროსნულ მაგისტრალებზე, ეს სამსახური პირველ რიგში გულისხმობს ჩქაროსნულ მაგისტრალებს, ხო, იქ არ მოხდეს ნარჩენები, დაბინძურება, ასევე არ მოხდეს პირუტყვი გზებზე და ასე შემდეგ, ხო? წყდება, როგორც წესი, ინფრასტრუქტურულად. ანუ ადამიანები კი არ წყვეტენ, მიდიან ადგილზე და მერე გაუშვათ მისდევენ, ვინც ნარჩენი დააგდო, ან პირუტყვის პატრონს ეძებენ, ხო, რომ დააჯარიმო და ესე აღარ წყდება. თანამედროვე მიდგომებით, პირველი ის, რომ პირუტყვი იქნება ეს თუ ნებისმიერი სხვა შინაური თუ მათ შორის გარეული ცხოველიც არ უნდა მოხვდეს გზაზე. ანუ ის თუ გზაზე მოხვდა, უკვე აზრი არ აქვს არანაირი სამსახურის რეაგირებას, ხო? იმიტომ რომ თუ მოხვდა უკვე საგზაო შემთხვევას ეჯახება. ანუ ამოცანა ის კი არ უნდა იყოს, რომ უკვე მოხვდა გზაზე შინაური თუ გარეული ცხოველი მათ შორის. არამედ ის, რომ ვერ მოხვდნენ ეს ცხოველები. ამისთვის საჭიროა ინფრასტრუქტურული გადაწყვეტა. ამისთვის საჭიროა იმ გამოცდილების გაზიარება, რომელიც საერთაშორისო პრაქტიკაში არსებობს. ხო? ინფრასტრუქტურულად ისეა გადაწყვეტილი და ისეა გზები დაცული, ჩქაროსნული მაგისტრალები, რომ იქ შინაური ცხოველი ვერ ხვდება. ეხლა ჩვენ ხშირად ვახსენებთ მხოლოდ შინაურ ცხოველს. შეიძლება იყოს გარეული ცხოველიც. ხო? ისე უნდა იყოს გზა დაცული, რომ აქ არ ხდებოდეს ცხოველები შემთხვევით თუ გააზრებულად თუ ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს ერთი საკითხი. რაც შეეხება ნარჩენების საკითხს ან დანაგვიანებას ან გადაყრას ან ასე შემდეგ, ესეც შეიძლება უკვე დისტანცირებულად შესაბამისი აღჭურვის შედეგად ჯარიმების გამოვლენა. ანუ იმის თქვა მინდა, რომ თანამედროვე ტექნოლოგიები იმ დონეზე მივიდა და იმ დონეზე დაიხვეწა, რომ აღარ საჭიროებენ დამატებით კადრების მოძიებას, მათ დატრენინგებას, რომ ადამიანებმა ესე იგი ხელფასებს, საბიუჯეტო დანახარჯებს, ანუ ერთ დღეს შეიძლება გაიღოს სტრუქტურამ საბიუჯეტო. რაღაც დანახარჯი მოაწყოს ეს სისტემა და ამ სისტემამ თავად აკონტროლოს ნებისმიერი სახის დარღვევა. ძალიან ცოტაღა არის დარჩენილი ისეთი დარღვევები, რომლის გაკონტროლებაც და რომელზე რეაგირებაც შეუძლებელი შეიძლება იყოს ტექნიკის გამოყენების გარეშე, ან მაგალითად კამერების, ან ინფრასტრუქტურულად, ხო? ანუ ინფრასტრუქტურითაც, ტექნიკური აღჭურვითაც, იგულისხმება ამ შემთხვევაში გზების მაკონტროლებელი სისტემები, უზრუნველყოფს თითქმის სრულად ნებისმიერი სახის კონტროლს. ამიტომ ამისთვის ეხლა დამატებითი ხალხი, კადრი, მომზადება, ასე შემდეგ, ხო? ჩემი აზრით არ პასუხობს იმ გამოწვევებს, რომელიც დგას. ანუ საკითხი ესე უნდა დავაყენოთ. გადაჭრის კი პრობლემებს ან გამოწვევებს უპასუხებს? გამოწვევებს თუნდაც ეგ რაოდენობა თანამშრომლებს ვერ უპასუხებს. და სრულად თუ გვინდა რომ სისტემა იყოს დაცული, ჩქაროსნულ მაგისტრალზე იყოს უსაფრთხოება დაცული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს უნდა უზრუნველყოთ ინფრასტრუქტურულად და თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვით. როგორც ხელისუფლება განმარტავს, ამ დრომდე სხვადასხვა უწყებას შორის პასუხისმგებლობები მკაფიოდ არ ნაწილდებოდა, რაც რეაგირების პროცესს ართულებდა. რადგან 25 კაციან სტრუქტურას დაახლოებით 6000 კილომეტრი გზის მონიტორინგი მოუწევს, კითხვები ჩნდება ამ სამსახურის ეფექტიან მუშაობაზე. ახალი სამსახურის შექმნა ბიუჯეტს წლიურად დაახლოებით 2 100 000 ლარი დაუჯდება. შეძლებს თუ არა 25 კაციანი ჯგუფი ქვეყნის მასშტაბით ათასობით კილომეტრი გზის ეფექტიან მონიტორინგს და გაამართლებს თუ არა ეს ხარჯი მოლოდინებს, ამას დრო გვიჩვენებს. თუმცა მთავარი კითხვა უცვლელია. მივიღებთ თუ არა უფრო სუფთა, მოვლილ და უსაფრთხო გზებს, თუ კიდევ ერთ სახელმწიფო სტრუქტურას, რომელიც რეალური შედეგის ნაცვლად მხოლოდ ბიუროკრატიას გაზრდის. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. ნუ აიძულებთ ბავშვებს ის უნდ თქონ თქვენი კვამლი. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის.